სოფელი კვირიას ხევი მდებარეობს აღმოსავლეთ საქართველოში, თიანეთის მუნიციპალიტეტში, უღელების თემში, ზღვის დონიდან 1080 მეტრზე. სოფელში არის შემორჩენილი 7 კომბლი, ხოლო 2002 წლის აღწერით კი სოფელში ცხოვრობდა მხოლოდ 16 ადამიანი, შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ თითქმის იგივე, რაც დღეს. დამწვარ სოფელი მეორე სახელი რა და დამწვარია თათრებისგან პირველი მეტი არაფერი არ ვიცი აბა რა გითხრა რა პრობლემებია ჩვენ რაიონში ძირითადად სულ ყველაფერი პრობლემა თავრობამ შეიძლება თითქმის თუ არსებობს ქუცნაშვილმაც არის ის თუ არსებობს თიანეთი მანამდე კი დაპირდა ყველაფერი ძირითადად გვითხარით აი პირველი პრობლემა რა უნდა გამოსწორდეს მაშინ? აი რას ფიქრობთ, უკეთესად რო იცხოვროთ, რა არის საჭირო იმისთვის? მიწები უნდა გამოშვათ. და მისთვის მე როგორ არის? ამისთვის არის საჭირო ფული, რა თქმა უნდა და მიხედვა. და ეს ახლა რო სახელმწიფომ გამოყოს თანხები თქვენ? ეხლა რო გამოყოს სახელმწიფომ, კი გამოყო. მოხანდ კიდეც დავწე კიდეც, მაგრამ ჩესს ვერ ვიყიდი, რა თმინდა, შვილო ის მოხმა. გეკითხდა არა, მოხანი აგეთა. იმის საშუალება რომ ქონა ხორბალი მეყიდი და მე არაფერს არ ველოდები სიკეთეს. ხო, აი ხო რა, ეგ არის კიდე ამ თავობას ველოდებით, რას იზამენ. და რას მოგვიტანი, რა შევხედოთ რა. თავობაზე ძირითადად გვინდეს ჩვენ გვაიტაეთ თქვენ რას ფიქრობთ, რა უნდა გამოსწორდეს პირველ რიგში? აი თქვენ რო სოფლის სოფელს უნდა მიხედონ და ის უნდა გამოსწორდეს. და აი მიხედოთ, აი ძირითადად რა უნდა გააკეთოთ? ჩვენთან შვილები, თქვენ ახალ ბავშვები მე აქ დავიზარდე, აქ დავბრუნე. ქალიც მეორე სოფლელია. ისეთი მიწებია ჩვენთან მიწები, რომ იმაში მოსკოვში წაიღეს ჩემს ბავშვობაში და წაიყვანეს აქაური ქალი გამოფენაზე სიდო კუდელანდის კომოსტორო მოიდა ჩვენთან არ ვიცი რამდენი კილო იყო მოსკოვის გამოფენაზე წაიყვანეს ის ქალი მაშინ კი ახალი ალბათ აი კოლმეურნეობა მეურნეობა მე როგორ კომპოსტო მომყარა ხო იცი მაგრამ ახლა ჭამალი უნდა ეს უნდა ის უნდა ხო და იმიწებს იმიწების სუსათიბება და რა გადაკეთე სოფლის მეურნეობისთვის პრობლემები არის. პრობლემები სულ არის, რა ვიცი, ახლა ყველაფერზე. რა ვიცი, ყველაფერი ჭირს. აი, რა ჭირს? რა ჭირს? აი, ყველაზე ეს პირველი პრობლემა რა გახსენდებათ, აი გითხრათ. აი, წყალი არ არის მაგალითად. სასმელი წყალი არ არის. სასმელი წყალი აი ყველას არა აქვს რა, ახლა ეს ცოტა სხვა აქვს ძველი წყალი. არა აქვს წყალი სოფელს. ძალიან უჭირს მეტნაკლებად ახლა ხალხს. აი მე რატო უჭირს ხოლმე ხო შეიძლება მოიყვანო მოსავალი, რატო ვერ მოხვდეთ ზენია? ახლა ზოგი მოხუცია და მოხუცი ვერ მოიყავს თავისთავად ცხადი. ახალგაზრდები კი შრომობთ რა ვისაც როგორ შეგვიძლია. დავიდნენ დრო. აღარავინ არ დარჩება ხოლოს. ისედაც პატარა სოფელია და იახლა რაღაცის გამო ხომ უნდა დარჩეს და რატო აი რაღაცა გააკეთე, რა უნდა გააკეთე? უნდა გააკეთე, აი მაგალითად ჩემი შვილები სამივე აქ არიან. თბილისიდან მოტრიალდნენ და ვარ სოფელში ყველა. თბილისში გვაქვს სახლი, მაგრამ არაფერი არ გამოდის იქით უკვე. შრო სამუშაო არ არის ახალგაზრდებისა და მოხუცებისა მითუმეტეს. და რა ვიცი. ან თქვენი აზრით თუ იშრომებთ სოფელში ჩვენ? რა თქმა უნდა, მშიერი არ იქნები. მომავალს როგორ უყურებთ? იმედიანად თუ? რა თქმა უნდა. სოფლის პრობლემები რა გაქვს? ყალია გასაკეთებელი. აი შეგიძლიათ ახალგაზრდა ბიჭები არიან იქი, აი ქალი არის ქალბატონი ცისალაბიდებაშვილი. სოფლის მეთაურია და იმას გაესაუბროთ. ეს განაგებელი ბიჭირაშვილები ვართ ჩვენ. ციკლაურებია ის ოჯახები. იქით არიან დიდებაშვილები, ახალი მოსახლებულები არიან, შეგიძლია იმათაც გაესაუბროთ.
Ой,
მამის მადლობა. კარგი. კიდე მეტი რასაკეთებს? სკოლაში როგორ მოგწოთ სიტუაცია? კარგი სიტუაცია არის? კარგია. სოფელში თვითონ ბევრი ხარ ბავშვები თუ არა? კი, ვარ. მე რითიერთობით ხოლმე. ბურთი თამაშობ. ე, კაი, ბურთის გარდა სხვა რამეს არ თამაშობ? აი, აი, გოგოები სხვა რაღაც წესით საერთოდ თამაშობენ. დაი კიდე რა გინდა თქვენი სურვილი რა არის რო იყოს კიდე სოფელში რო ითამაშოთ აი სხვა რაღაცა რო სტადიონი არა რო ფეგურთი ითამაშოთ აი კიდე სხვა რაღაცა რო იყოს მარტო ფეგურთი თამაში გინდათ სხვა რაღაცა არ გინდათ აი ახლა ფეგურთი ხო კიდე რამე ისეთი რო კინო არ გინდათ რო იყოს მაგალითად